მოგესალმებით რადიო პალიტისა და პალიტატივის ეთერში ყველაზე საქმიანი გადაცემა თქვენ უსვენ და უყურებთ საქმეს მე ვარ გიორგი კალანდაძე დღეს საქმე წარმოგიდგენთ მთავრობა თხილის წარმოების სტიმულირების პროგრამას იწყებს დაქტატის მონაცემებით საკვები პროდუქტები და თამბაქო გაძვირდა აპრილში კი ფულადი გზავნილების მოცულობა შემცირდა სანამ ჩვენი გადაცემის მთავარ თემაზე გადავიდოდეთ და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს მოკლედ გაგესტროთ თუ რა ხდება საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ ბიზნესსა და ეკონომიკის სიახლებს გაგესტროთ VPN-ის საინფორმაციო ბლოკიდან გამომდინარე საქმის მონაცემებით აპრილში წინათვესთან შედარებით ფასები გაიზარდა გადამამუშავებელ მრეწველობაზე, ქიმიურ წარმოებაზე, საკვებ პროდუქტებზე, სასმელების ჩათვლით და თამბაქოს წარმოებაზე იმავე წყაროს ცნობით 12-თვიან პერიოდში ინდექსის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ შემდეგ სექციებზე გადამამუშავებელი მრეწველობა და ელექტროენერგიის, აირისა და წყლის წარმოება და განაწილება გადამამუშავებელი მრეწველობა ფასები გაიზარდა 11%-ით და სექციის ცვლილება ინდექსში პროცენტული ცვლილების საერთაშორისო 9% პუნქტი შეადგინა აღნიშნულ პერიოდში ფასების ზრდა დაფიქსირდა საკვები პროდუქტების მათ შორის სასმელების ჩათვლით და თამბაქოს წარმოებაზე სულ მან შეადგინა 18%. წინა წელთან შედარებით 24%-ით შემცირდა აპრილში უცხოეთიდან ფულადი გზავნილების მოცულობა და მან 91 მილიონი დოლარი შეადგინა ამ თახის 92%-ზე მეტი მოდის იმ 12 ქვეყანაზე საიდანაც გადმორიცხვების რაოდენობა არის 1 მილიონ დოლარზე მეტი ყველაზე მეტი გზავნილი შემოსულია რუსეთიდან 37 მილიონი დოლარი საბერძნეთიდან 13 მილიონი დოლარი და იტალიიდან 8 მილიონ დოლარზე ოდნავ მეტი დღეს თბილისის მარიოთში მუშაობა დაიწყო საქართველოს-ავსტრიის ბიზნეს ფორუმმა, მისი ორგანიზატორია სამრეწველო პალატა. ავსტრიული დელეგაციის მიზანია ფორუმის ფარგლებში საქართველოს საინვესტიციო გარემოს შესწავლა და საინვესტიციო ურთიერთობების დამყარება, მათი ინტერესების სფეროებია: ენერგეტიკა, ელექტრომექანიკური მოწყობილობები, ტრანსპორტი, ლოგისტიკა, მშენებლობა და სამშენებლო მასალები, განათლება, ხორცის გადამამუშავებელი მრეწველობა, სოფლის მეურნეობა, ინფრასტრუქტურა, საკონსულტაციო სექტორი, განათება, სახანძრო სისტემები, მანქანების ლიზინგი ხელოვნური თოვლის სისტემები, გათბობისა და ვენტილაციის სისტემების, სერვისები და ასე შემდეგ. პროგრამის საწარმოე საქართველოს ფარგლებში თბილისში კიდევ ერთი საწარმო შეიქმნება ეკონომიკის სამინისტროზე დაყრდნობით VPN-ი ავრცელებს ინფორმაციას რომ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით პროგრამის ინფრასტრუქტურული კომპონენტის ფარგლებში სახელმწიფოს კუთვნილი ქონება საწარმო შესაქმნელად შპს საქ ელექტროდს სიმბოლურ ფასად გადაეცა საერთოდ დაგეგმილია არა ძვირფასი ლითონებისა და მათი ნაწარმის საწარმოს ამოქმედება სადაც დაახლოებით 30 ადამიანი დასაქმდება კომპანია ამისთვის 900,000-მდე ლარს დახარჯავს და წარმოების დაწყებიდან ანანაკლებ 5 წლის განმავლობაში 45 ტონა ელექტროდის წარმოებას უზრუნველყოფს კომპანიის პროდუქციის ექსპორტი კავკასიის რეგიონში განხორციელდება. საქართველოში ქარის პირველი ელექტროსადგური ქართლი შესაძლოა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა დააფინანსოს შესაბამის დოკუმენტს ბანკის წლიური შეხვედრის ფარგლებში მოეწერა ხელი. როგორც ენერგეტიკის სამინისტროში თქვეს, ბანკი განიხილავს პროექტის 25 მილიონი დოლარით დაფინანსებას. პროექტის დადგმული სიმძლავრე 20 მეგავატი, ხოლო სავარაუდო წლიური გამომუშავება 87 მილიონი კილოვატ-საათი იქნება. შეგახსენოთ, რომ ევრობანკ საქართველოს ეკონომიკაში 2 მილიარდ 600 მილიონი დოლარის ინვესტიცია აქვს განხორციელებული, სადაც 20% სწორედ ენერგეტიკაზე მოდის. VPN-ის ცნობით მიმდინარე წელს მსოფლიო მასშტაბით ინვესტორთა 53% ინვესტიციების გაფართოებას გეგმავს უძრავი ქონების სფეროში საერთაშორისო კონსალტინგური კომპანია CBRE-ის მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად ლონდონი ინვესტორებისთვის ყველაზე მიმზიდველი ქალაქია ამავე წყაროს ცნობით მიმდინარე წელს მსოფლიოს მასშტაბით ინვესტორთა 53% ინვესტიციების გაფართოებას გეგმავს კვლევაში მონაწილე რესპონდენტთა 38% საკუთარი რეგიონის გარეთ აპირებს ინვესტირებას სადაც 10%-ით მეტია 2014 წლის მაჩვენებელზე გამოკითხულთა 31% ძირითად საინვესტიციო ბაზრად დასავლეთ ევროპას მიიჩნევს 27% კი აზიის ბაზარი მიაჩნია ასეთად ლონდონის შემდეგ ინვესტორთათვის ყველაზე მიმზიდველი ქალაქების ათეულში მოხვდნენ ტოკიო სიდნეი ნიუ-იორკი პარიზი მადრიდი დალასი და სიეტლი 2015 წლის პირველ კვარტალში ევროზონის ეკონომიკა 0.4%-ით გაიზარდა, რაც ბოლო 2 წლის მანძილზე ყველაზე მაღალი მაჩვენებელია ოფიციალური სტატისტიკური მონაცემების თანახმად. გასულ წელს ევროზონის ქვეყნების ეკონომიკური ზრდა თანდათან უფრო სწრაფად ხდება, თუმცა გერმანიის ეკონომიკის ზრდა ანალიტიკოსების პროგნოზები არ გაამართლა, კერძოდ ექსპერტები 0.5%-იან ზრდას ელოდებოდნენ, თუმცა 2015 წლის პირველი სამთვის განმავლობაში აღნიშნულმა მაჩვენებელმა გერმანიაში მხოლოდ 0.3%-ი შეადგინა, რაც შეეხება საფრანგეთს ამ ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელმა 2015 წელს პირველ კვარტალში ბოლო 2 წლის მანძილზე ყველაზე მაღალ 0.6%-ს მიაღწია. და ჩვენი მთავარი თემა.
მთავრობა თხილის წარმოების სტიმულირების პროგრამას იწყებს. ამ მიზნით გასულ კვირას ანაკლიაში გაიმართა შეხვედრა, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს თხილის წარმოებებმა კომპანიებმა, ასევე სამთავრობო და დონორი ორგანიზაციების წარმომადგენლებმა, როგორც შეხვედრაზე ითქვა. საქართველოსთვის თხილი არის უმსხვილესი და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი საექსპორტო დარგი. შაშანდელთან შედარებით საქართველოდან თხილის ექსპორტის ჯამურმა ღირებულებამ 83 მილიონი დოლარი შეადგინა, რითაც ღვინის ექსპორტს გადააჭარბა და საქართველოს საექსპორტო სასოფლო-სამეურნეო პროდუქტებს შორის გადაინაცვლა პირველ ადგილზე. საქართველო თხილის მწარმოებელი და ექსპორტიორი უმსხვილესი ქვეყნების პირველ ათეულში შედის და თხილის წარმოება საქართველოში მცხოვრები 50,000-მდე საოჯახო ფერმერული მეურნეობისთვის შემოსავლის უმთავრეს წყაროს წარმოადგენს. ამდენად მაკროეკონომიკური მაჩვენებლების გაუმჯობესების გარდა აბდაქს საქართველოში სოფლად მცხოვრები მოსახლეობისთვის სოციალ-ეკონომიკური კეთილდღეობის მოტანა შეუძლია. უფრო მეტ საქართველოს თხილის პროგრამის შესახებ ჩვენ დღევანდელი სტუმარი გვეყვის წარმოგვიდგენს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს დავით გალეგაშვილს. მოგესალმებით ბატონ დავით. დიდი მადლობა რომ დაგხვდით და მოხვდით ჩვენთან. თემა ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოსთვის, სადაც თხილის წარმოება ნელა იქცა უკვე ნომერ პირველ აგრო მიმართულებათ, ესე ვთქვათ. და სათან პირველ კითხოს დავსვამდე, მანამდე შეგესალმებით ჩვენს ტელეფონის ნომრებს 2317-309 ან 2318-309, ესაა ჩვენი ტელეფონის ნომრები, დაგვირეკეთ ან დავწეროთ თქვენი შეკითხვები პალიტატივის როგორზე 3W პალიტატივი წერტილი ჯიპა და ნავით უფრო ცხონსა რა წარმოადგენს ეს თხილის პროგრამა, ზოგადად რატო დაიგებდა თხილზე, ანუ რატო გამახვილეთ სამინისტრომ და მთავრობამ ზოგადად თხილთან დაკავშირებით აქცენტი და რას როგორ იქნება ჩართულობა თქვენი გადასახედიდან იგივე მოსახლეობის, რომელიც ამ საკითხთან არის დაკავებული. მოგესალმებით ბატონო გიორგი. მთავრობამ წელს მთავარი ყურადღება გადაიტანა ექსპორტის ხელშეწყობაზე და სოფლის მეურნეობაში ასეთ დარგად შეირჩა თხილის წარმოება და მისი ექსპორტი უცხოეთის ქვეყნებში. თხილი ეს არის უპირველესი სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია, რომელმაც გაასწრო ყველა სხვას და ამჟამად მისგან შემოსული თანხები ასეულობით მილიონ ლარს აღემატება. ის უფრო მეტია ვიდრე ღვინიდან შემოსული თანხები. ამიტომ ჩვენი კონცენტრაცია ენერგიის ხდება ზუსტად თხილის განვითარებაზე. თხილი არის უნიკალური პროდუქტი ჩვენთვის, კიდევ ერთი კუთხითაც. ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით მსოფლიოში წარმოებელთა და ექსპორტიორთა შორის მესამე, მეოთხე ქვეყანად. ჩვენზე წინ არის თურქეთი, იტალია, ხოლო დაახლოებით ჩვენმა წარმოებით ინდეს, რამდესაც ამერიკის შეერთებული შტატები. ასევე აზერბაიჯანის ოდნავ ჩამოგრჩება. მაგრამ პოტენციალი ქართული თხილისა მსოფლიო ბაზარზე კიდევ უფრო მეტია, ვიდრე ჩვენ ეს დღეს გაგავჩენია. რამდენიმე წელიწადში, თქვათ 5 წელიწადში, 7 წელიწადში ჩვენი მიზნები შეადგენს მეორე ადგილზე გადასვლას და თურქეთის შემდეგ ჩვენ დავიკავებთ მეორე ადგილს, თუ ყველაფერს განვიხილავთ ისე, როგორც ეს პროგრამაში ამოცემული. ეს ნიშნავს არა უკვე ვთქვათ 200-300 მილიონ ლარს წელიწადში, როგორცაც ხდება ბოლო წლებში, არამედ ის გადააჭარბებს მილიარდ ლარსაც. საუბარია ექსპორტის ხელშეწყობაზე და არა მარტო თხილზე, რა თქმა უნდა, ზოგადად მრავალწლიან კულტურებზეც საქართველოს უზარმაზარი პოტენციალი ამ მიმართულებითაც გააჩნია. არა მარტო თხილი, რა თქმა უნდა, საუბარია ციტრუსებზე, თქვათ ნუჟზე, კაკალზე, კაკლოვანებზე და ასე შემდეგ. მაგრამ მათგან ჯერჯერობით თხილია მოწინავე. ჩვენი მიზნები შეადგენს, რომ არა მარტო კომპანიებმა, რომლებმაც თანამედროვე ქარხნები ააშენეს უკანასკნელ წლებში, მათ შორის შეღავათენი აგროსესხის ფარგლებშიც, არამედ მთელმა მოსახლეობამ თავისი შემოსავლები კიდევ უფრო გაზარდოს ამ პერიოდში, რომელიც დაიგეგმა დაახლოებით 5 წლის მანძილზე. ეს ნიშნავს შემდეგს, რომ ჩვენი მოქალაქეები დაახლოებით 50,000 ოჯახი ჩართულია ამ ბიზნესში და შემოსავალს იღებს რამოდენიმე ათას ლარს წელიწადში, გააორმაგოს და გაასამაგოს ეს შემოსავლები არსებული პლანტაციებიდან, რომლებიც ჯერჯერობით სამწუხაროდ ჩამოუვარდებიან იგივე თურქეთში წარმოებულს ხარისხობრივად, რაოდენობრივად, 1 ჰექტარზე მოსავლიანობითაც და თქვათ იტალიაშიც უფრო კარგი რეზულტატებია ვიდრე საქართველოში. ის კი არა და ცნობილი მსოფლიო კომპანიები, როგორიცაა ფერერო, კიდევ თურქული კომპანიები, რომლებიც საქართველოს შემოვიდნენ, აწარმოებენ 1 ჰექტარზე დაახლოებით 3 ტონას და უფრო მეც, ხოლო ქართული ოჯახები ტონას და უფრო ნაკლებს. აი ესეთი განსხვავებაა. კულტურა ცოდნა მოიკოჭლებს და ამიტომ პროგრამის მთავარი მიმართულებაა, რომ ყველა ჩვენს მოქალაქეს, ვინც ამ საქმითაა დაინტერესებული, გადაუცეთ ის განათლება და ის ცოდნა, რომელიც მათ უკვე არსებულ პლანტაციებში საშუალებას მისცემს, რომ მეტი მოიყვანოს. აქ საუბარია აგროტექნოლოგიებზე, ტექნიკაზე და სხვადასხვა მიმართულებებზე. გარდა ამისა, ბიზნესი არ არის
შესაბამისად შესწავლილი და აღრიცხული, ანუ აღრიცხვიანობაც არა უმაღლეს დონეზე, როგორც ეს ყოფს ევროპაში ან ამერიკაში, ყველა ფერმერი ყოველწლიურად ანგარიშგებას წარუდგენს სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ეუბნება თუ რა უჭირს რა უხინს და აქედან იღებს დახმარებას მთავრობისგან. ჩვენ გვჭირდება, რომ კომუნიკაცია მთავრობასა და მოსახლეობას შორის იყოს ორმხრივი და არა მხოლოდ ერთმხრივი, როგორც დღემდე ხდება, თქვათ მთავრობიდან დახმარების კუთხით. ჩვენ გვჭირდება ინფორმაცია თუ რა გაუჭირდა მცენარეს ნიადაგს, რა არის საჭირო, როგორი ჯიშები უნდა გამოიყენოს მოსახლეობამ, რა დროს გასხლას, რა დროს მოკრიფოს ეს თხილი, როგორ შეინახოს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რო ჩაბოთ ობიექტური და სუბიექტური ფაქტორები, ხო? ნუ ობიექტური ფაქტორი ალბათ ის არის, რომ თქო ეს შედარებით ახალი მიმართულება არის ჩვენი აგროკულტურის და შეიძლება ბევრი არ ვიცით, მაგრამ თითქოს არ ვიცით როგორ უნდა გავიტანოთ თქო გარეთ და პირველ ეტაპზე ამთის არგებლობდნენ კი არ კიდევაც გადამყიდველები და შესაბამისად ადგილზე რჩებოდა მცირე თანხა და თქვათ უფრო დიდი თანხა მიდიოდა თქვათ მაჯიბეში, მაგრამ აკამზე არ არის საუბარი. აი წინ და სუბიექტური ფაქტორები რო ავიღოთ, თქვათ უფრო თო ობიექტური ფაქტორები ეს არის, მაგრამ სუბიექტური ფაქტორები თვითონ მოსახლეობას მზაობა როგორია ასეთ პროგრამებში მონაწილეობაზე, იმიტომ რომ როცა საუბრობდი თუ ეს ანუ მე რა მოქმედებაში რომ ბევრისთვის ეს არის ნუ იცის რომ ეს არის შემოსავლის ძირითადი წყარო, მაგრამ ცოტა მეტი მუშაობა, რაც თქვათ კახეთში და ვაზზე ლაპარაკი, თქვათ სადაც უზარმაზარი ენერგია იდება, რომ ვაზი იყოს ძალიან კარგ მდგომარეობაში მოვლილი და იციან რას ნიშნავს კარგად მოვლილი ვენახი, რომ ის უფრო მეტ შემოსავალს იძლევა და მეტი მოსავალი მოდის ასეთ შემთხვევაში. აი ამ რა ხდება ხო თხილის პლანტაციებში, ანუ რამდენად არიან ჩვენი ფერმერები მზად საიმისოთ, რომ უფრო მეტი რესურსი ჩადონ თავენთი პლანტაციების მოსავლელად. ფერმერები ფიქრობ რომ არიან მზად, მაგრამ ამას შეიძლება სწორი ორგანიზაციული მოწყობა. არ შეიძლება რომ საქართველოში მაცხოვრებელი 700,000 ფერმერი ასე უწოდოთ მათ გახდეს უმაღლესი კლასის სპეციალისტი. ეს უნდა იყოს ორგანიზებული სხვანაირად. შეიძლება ერთ სოფელში საკმარისი იყოს ერთი კარგი აგროტექნოლოგი, ერთი კარგი ვეტერინარი და ეს ყველას მოემსახუროს. ამაზეა საუბარი. ყველა ვერ იქნება აკადემიკოსი თქვა თხილის წარმოებაში. ამიტომ ორგანიზაციული მართულებას მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ჩვენი პირველი პილოტური პროექტი დაიწყება სამეგრელოს რეგიონში ერთ-ერთ თემში, ამას ახლა ჩვენ ვარჩევთ მთავრობაზე უკვე მალე გავიტანთ ამ საკითხს, რომ მოხდეს პირველი მრავალ წევრიანი კოოპერატივის დახმარება და დაფინანსება. საუბარია ასობით ადამიანის მიერ შექმნილ კოოპერაციაზე. მოგეხსენებათ, ეს ტენდენცია ახალია, მაგრამ კოოპერატივში შედის 10 კაცი, 15 კაცი, ეს არის საერთო მაჩვენებელი საქართველოში. ჩვენ ფიქრობთ, რომ 500-დან 1000 კაცამდე კოოპერაცია ხელშეუწყობს, აი სულ რომ არაფერი არ დაუმატოს გლეხმა ან ფერმერმა თავის პლანტაციას. მარტო კარგად ორგანიზებული, ცოდნით მოკრეფილი, შენახული, დროზე გამშრალი არსებულ პირობებშიც კი 20-25% გაზდის მათ შემოსავლებს. აქ საუბარია ამ პირობაზე. ჩვენ გეგმავთ, რომ შევიძინოთ უმაღლესი ხარისხის საშრობი ტექნიკა, ასევე საწყობის საშუალება აუშენოთ ამ კოოპერატივს და დაუშვათ 800 კაციანი კოოპერაცია მოახერხებს არა მხოლოდ სახში, ან აივანზე შეინახოს თხილი და ამით კიდევ უფრო გააფუჭოს მისი ხარისხი, არამედ უმაღლესი დონის შესანახი საშუალება გაუჩნდეს მას. დროზე გააშროს, ეს ნიშნავს, რომ უკვე არსებული თხილი ყოველგვარი დამატებითი ხარჯის და ენერგიის გარეშე მას მისცემს 20-25% მეტ შემოსავალს. აი ეს არის პირველი პილოტური პროექტი. გარდა ამისა, ჩვენ პირველივე კოოპერაციას მხარს დაუჭერთ უახლოეს თვეებში დრენაჟის სისტემის მოწყობით, რომელიც ასევე აუცილებელია. ეს დრენაჟის სისტემები არ არსებობს დაუშვათ გამართული დასავლეთ საქართველოში. ჩვენ ამას განვახორციელებთ ჩვენი ძალებით, სახელმწიფო თავის ძალებით. გარდა ამისა, გეგმავთ, რომ თანამონაწილეობის გათვალისწინებით, ვისაც სურვილი ექნება, ნიადაგის ანალიზებით დავაფინანსოთ. იმიტომ რომ თუ არ იცი რა მდგომარეობაში შენი ნიადაგი, შენ არ იცი რასაც უკებით უნდა მოაძლიერო შენი ფანტაზია. ზოგადად ხდება სასუქების შეტანა თუ და რამდენად ეს გონივრულად ხდება ამის? არ ხდება გონივრულად. ჩვენთან როგორც წესი, მხოლოდ 5%-მა იცის თუ რა როგორი ნიადაგი აქვს. უმეტესობას ეს ასე გამოუკლებია, უკვე აცლეულებია, ის თუ არ გამოიკვლია ადამიანმა, ვერც წარმოვიდგენ რა უნდა შეიტანო. კალიუმი გჭირდება, თუ სხვა აზოტი გჭირდება, თუ რა გჭირდება, ეს ზეპირად არ განისაზღვრება. მთელ მსოფლიოში ასე ამიღებული, რომ ადამიანებმა უკუგების, ანუ ანგარიშგების საფუძველზე აწვდიან ინფორმაციას სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ორგანოებს და უშვათ თუ ამ მდგომარეობაში მცენარეები, ნიადაგები და მთავრობაც მათ ეხმარება ამის და მიხედვით. ამიტომ ჩვენ ამას ვნერგავთ როგორც თანამედროვე აგროტექნოლოგიას. რეკლამის დაწყებამდე მანამდე შევხსენებ კიდევ ერთხელ ჩვენს ნომრებს, მსმენელებს 2:37.
139 ან 2018 139 დაგურეკე ჩვენ საუბრობთ თხილის წარმოების სტიმულირების პროგრამაზე რომელსაც მთავრობა უახლოს პერიოდში დაიწყებს სამეგრელოდან აი რომ ავიღოთ დღეს რას წარმოადგენს აი საშუალო სტატისტიკური ქართული თხილის პლანტაცია რა არის მთავარი მინუსები ამ ასეთი პლანტაციების ჩვენ გვაქვს 44000 ჰექტარი პლანტაციებისა აქედან 60%-ზე მეტი მოდის წვრილ ფერმერებზე. ჩვენს გლეხებზე სამეგრელოში ყველაზე მეტი, გურიაში, იმერეთის ზოგიერთ რაიონში, ასევე კახეთშიც. უმეტესობა გაშენებულია თავის დროზე არასწორად, არ არის დაცული ტექნოლოგიები, არ არის შესწავლილი ნიადაგები, არ უვლიან დროულად, არ სხლავენ ხარისხიანად, არ შეაქვთ საჭირო სასუქები ან პესტიციდები ამ პლანტაციებში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს არის არა მარტო თხილში, არამედ ზოგადად სოფლის მეურნეობაში დღეს კიდევ არსებული პრობლემატიკა. ჩვენ გვინდა რომ არამხოლოდ ერთი დავუშვათ იაფიენის ესხით დავეხმაროთ, არამედ საუბარია თავიდან ბოლომდე ლაპარაკია უმაღლესი ხარისხის თხილის პროდუქციის მომზადებაზე და მათი პარტიებით ევროპაში ექსპორტირებაზე, რომელიც შესაბამება სოფლის სტანდარტებს. დღეს ჩვენი გაყიდვის ფასი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაღალი ხარისხობრივი პოტენციალი გააჩნია ქართულ თხილს, მან შეიძლება ყველასაც გიაჯობოს ამით. ის მაინც ჩამოვარდება თურქულს, იტალიურს და მისი ფასი დავუშვათ 15% ნაკლებია სოფლის ბაზარზე ვიდრე ამ ჩამოთვლილი ქვეყნების პროდუქციისა. ამიტომ ხარისხის კონტროლი, ლაბორატორიების შექმნა, რომელიც დაგეგმილია და თბილისში, ზუგდიდში, ასევე გურიაშიც დაფუძნდება წელსვე, ესენი დაეხმარებიან ჩვენ გლეხებს, რომ იცოდნენ ზუსტად როგორი თხილია საჭირო, როგორი მოთხოვნაა მსოფლიოში და ეს ყველაფერი მათ დაეხმარებათ. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ აუცილებლად დაგემუნდებით, რამდენიმე წუთით შევისვენოთ და ასე რომ არ გადართოთ. ჩვენ დავრდით პირდაპირ ეთერში, ეს არის საქმე რადიო პალიტისა და პალიტატივის ეთერში, რომელიც გადაიცემა ყოველ სამუშაო დღეს. მე ვარ გიორგი გალდაძე, ჩვენი ნომრებია 2017 139 2018 139. ჩვენი გადაცემა განსაკუთრებით დაინტერესებს მათ, ვინც თავის ბიზნესს ამავლოთ ამჟამინდელს აქვს გააჩნიათ თხილის პლანტაციები და ან ამავლოდ გეგმავს რომ თავისი ბიზნეს დააკავშიროს სწორედ თხილის წარმოებას, რადგან მთავრობა იწყებს თხილის წარმოების სტიმულირების პროგრამას. ამას როგორც ოფიციალური სტატისტიკა ამბობს, საქართველო არის ნომერი პირველი საექსპორტო დარგი აგროპროდუქციებს შორის და საქართველოდან თხილის ექსპორტის ჯამრმა მოცულობამ შაშან $193 მილიონი შედგინა, ერთად ღვინის ექსპორტსაც კი გადააჭარბა და ფაქტობრივად გადაინაცვლა საექსპორტო სასოფლო-სამეურნეო პროდუქტებს შორის პირველ ადგილზე. და 50000-მდე ოჯახი საქართველოში ცხოვრობს სწორედ თხილის წარმოების ამდენად ძალიან მნიშვნელოვანი ეს თემა, რომელზეც ჩვენ ახლა ამახვილებთ ყურადღებას 2017 139 2018 139. კიდევ ერთხელ ტელეფონებს შეგახსენებთ, დავით გალეგაშვილი სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე არის დღეს ჩვენ მოყარება და დავით. მოდი უშუალოდ პროგრამაზე ვილაპარაკოთ და როგორი იქნება მისი სტრუქტურების შინაარსი და როგორ უნდა თანდათან დაიწყება ალბათ სამეგრელოში, მაგრამ რამდენ ხანში მოიცავს თქვა ყველა იმ რეგიონს, სადაც თხილი არის ისე თქვა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და ერთ-ერთი პირველი მოკლედ კულტურა, აგროკულტურა. ჩვენ ვიწყებთ სამეგრელოდან, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია გურიის რეგიონის მხარდაჭერა, ასევე დავასახელე იმერეთი და კახეთი, მათაც დავეხმარებით, როგორც საჭიროა. თუ წარმოვიდგენთ სტრუქტურას ამ დახმარებისა, ის ასეთია. სოფლიო ბაზარზე ქართულმა თხილმა უნდა მოიპოვოს ბრენდის სახელი, როგორც ქართული ღვინოა ცნობილი მსოფლიოსთვის, მეორე ალბათ თხილი გახდება და ჩვენ ამ ბრენდინგის მიმართულებაზე საქპატენტთან ერთად მუშაობთ. ეს არის ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება, ეს არის განათლების მიმართულება. აქ საუბარია ჩვენი სპეციალისტები, ჩვენი თანამშრომლების გადამზადებაზე და ყველა მუნიციპალიტეტში თვითონ თანამშრომელი იქნება თხილის სპეციალისტი, სადაც გაშენებულია თხილის პლანტაციები, მაგრამ ასევე ჩვენ ვამზადებთ განათლების და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად თემატური ჯგუფის ფარგლებში სპეციალურ პროგრამას, რომ ერთკვირიანი იქნება, ერთწლიანი თუ სამწლიანი მომზადება, ეს ყველაფერი ცოტა ხანში შევაძალაში და ჩვენ ფერმერებსაც გადავცემთ ამ განათლებას, რაც მათ დაჭირდებათ თხილის წარმოებაში. მესამე მიმართულება ინფრასტრუქტურის მიმართულება. აქ იგულისხმება მოგახსენეთ პირველი პილოტი საშრობები და სასაწყობო მეურნეობები. ვფიქრობთ, რომ ათეულობით არის საჭირო საქართველოში ასეთი და ის ალბათ კოოპერატივების საშუალებით გადაეცემათ ჩვენს ფერმერებს.
ასევე ლაბორატორიები იქნება, ასეც მოგახსენეთ. გარდა ამისა, მზადდება სპეციალური პროგრამა დასავლეთ საქართველოში დრენაჟის და სარწყავი სისტემების სრული რეაბილიტაციისა, რომელიც სჭირდება თხილის აუცილებლად. და ხასენერია კასნოალდი მე განვიხსენ. საუბარი გამარჯობა პირდაპირ ეთერში ხართ? ალო. ალო. პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობა. მე რა მაინტერესებს, აი ამ პლანტაციებში რაღაცა პარაზიტი წერების დაცვა და მსგავსი რაღაცეები -2839, ესაა ჩვენი ტელეფონის ნომრები. და განვიხსენოთ და ვთქვენ მოეკავენ. სამომავლოდ ჩვენ თვლიდით, საუბრობდით იმ ძირთად. გარდა ამისა, ჩვენ უკვე მოამზადეთ საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც დაარეგულირებს თხილის ბაზარს და აქ დოკუმენტი, მთავარი დოკუმენტი უკვე დაწერილია. ამჟამად ეს დოკუმენტი, რომელსაც ტექნიკური რეგლამენტი ჰქვია, გადაეცათ დიდ კომპანიებს, ფერეროს თურქულ კომპანიებს, ასევე თხილის მწარმოებელთა ასოციაციასაც, მათგან ველოდებით საქმიან შენიშვნებს. გვინდა რომ ეს დოკუმენტი შეესაბამებოდეს ევროპაში მოქმედ სტანდარტებსაც და ამის შემდეგ, ვფიქრობ რომ უახლოეს ერთ თვეში, ორ თვეში ეს დოკუმენტი უკვე სეზონის დაწყებისას ამოქმედდება, რაც საშუალებას მოგცემს რომ ყველა მწარმოებელი, ეს იქნება ფერმერი, შემგროვებელი, ქარხანა თუ ექსპორტიორი, ანუ მთელი ჯაჭვი ამ სამუშაოებისა იქნება ამ ნაწილში თანაბარ პირობებში ჩაყენებული. ეს დაიცავს თხილის ხარისხს, გავცემთ სპეციალურ სერტიფიკატებს საექსპორტოს და თხილის მსოფლიო ბაზარზე ჩვენი პროდუქციას დაიკავებს, მე ვფიქრობ, უახლოეს 1-2 წელიწადში უკვე ღირსეულ ადგილს, ნაცვლად დღევანდელი მდგომარეობისა. კი, მოდი, ახლა მაცნობელი რომ შესაძლებელია მოვის გავესაუბროთ ჩვენს მენელს. გამარჯობა. ალო. დიახ, ძანეთ. გამარჯობა. გამარჯობა. რა მაინტერესებს ამ პლანტაციებში, იგივე წერებისგან, მავნე პარაზიტებიდან დაცვას ვინ უზრუნველყოფს? მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. 2017-39, 2018-39 დაგვირეკეთ. ჩვენს სისტემაში შემოდის სურსათის ეროვნული სააგენტო და ეს სააგენტო არის პასუხისმგებელი, რომ პლანტაციები დაიცვას წერებისგან თუ სხვა დაავადებებისგან, რომელიც ამცირებს მოსავლიანობას და ხარისხს. ეს სააგენტო ძალიან მომზადებულია ყველა სეზონისთვის და ყველა კულტურისთვის, განსაკუთრებით კი თხილისთვის. ასე რომ ეს სააგენტო მზად არის, რომ ყველას დაეხმაროს, თუ კი რაიმე რომ წავიდეთ ესე პროექტზე, პროგრამაზე, თხილის პროგრამაზე. მე მაინტერესებს, როგორი სქემით მოხდება იგივე გადამზადების საკითხები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი 50,000-ზე ოჯახი იქნება პერსპექტივაში, შეიძლება უფრო მეტიც, იმიტომ რომ ხეთ ხდება როცა რაღაც მიმართულება უფრო წარმატებული ხდება, შეიძლება თქვა გაიზარდოს იმ ოჯახების რიცხვი, რომელსაც სადაც შესაძლებელია თხილის მოყვანა. მომზადება მოგახსენეთ, არსებობს მოკლევადიანი და უშუალოდ ერთკვირიანი, ერთთვიანი ან ორთვიანი, მაგრამ არსებობს, როგორც ეს დასავლეთ სოფლიოშია მიღებული, რამოდენიმე წლიანიც კი, იქ რომ შენ მოგხსენ ფერმერის სტატუსი, ეს იქნება ამერიკა თუ ევროპა, შენ გჭირდება რამოდენიმე წლიანი სწავლება. შენ უნდა იყო განათლებული ადამიანი, არა მარტო მხოლოდ ერთკვირიან კურსებზე და ორკვირიან სემინარებზე, არამედ წლების განმავლობაშიც. ჩვენ გეგმავთ, რომ შევქმნათ სემინარებისთვის ცალკე მიმართულება, მაგრამ ასევე დაიწყოთ ასევე პილოტი სოფლის პიროვნებაში, რომ ფერმერს რომ ვეძახით ბევრი ადამიანი საქართველოში, ფერმერი დაემსგავსოს ნამდვილ ევროპელ ფერმერს ამ შემთხვევაში. ეს შეიძლება რაოდენობის შემცირებითაც იყოს გამოწვეული საბოლოო ჯამში, მაგრამ ჩვენ ვიღებთ მართლაც რომ ღირსეულ და ცოდნე ფერმერებს. ასე რომ განათლების სამინისტროსთან ერთად ჩვენ გეგმავთ 3 წლამდე პერიოდით განათლების გადაცემას სურველებზე, რა თქმა უნდა, და ეს მოხდება კოლეჯებში, რომელიც ახლახანს განათლების სამინისტრომ დაუშვათ გააკეთა წალენჯიხის რაიონში, არის სენაკში შვენიერი კოლეჯი, ზუგდიდში, ანასეულის სამედიცინო ცენტრში და ასე შემდეგ. კახეთში არის კაჭირის ადგილი და ჩვენ აქ გვექნება უკვე პროგრამები წელს შემოდგომიდან, სადაც სურველები, ფერმერები, არა მარტო თხილზე, რა თქმა უნდა, სხვა კულტურებზეც გაივლიან მომზადებას. ასე რომ ეს ნაწილი ერთ-ერთი უმთავრესია განათლების გარეშე სოფლის მეურნეობა წინ ვერ წავა. ამასთან ჩვენ მუშაობთ არა მარტო, არამედ სამინისტროსთან და ჩვენს სამეცნიერო კვლევით ცენტრთან ერთად. დავაბადოთ, დავით, არ ვიცი საუბარი ეგ ქართული თხილის ხარისხთან დაკავშირებით. აი წელს იყო ეს თი შემთხვევა და მითქმის ქონდა ლაპარაკი, როდესაც თქვათ ქართული ფერმერები
მოსავალს მერე ვეღარ უვლიან და რის გამოც მათ უფუშტებათ ეს მოსავალი და რეალურად ვერ იღებენ იმ შემოსავალსაც კი, რომელიც შეიძლება რომ მიიღოთ. ასეთ შემთხვევაში ეს ისევ და მიმდინარე ობიექტურ სუბიექტურ ფაქტორებთან დაკავშირებით ვთქვათ, იგივე რამდენს არის თუ არის საკმარის ვთქვათ საშრობები, არის თუ არა ვთქვათ გარკული მესმის რომ ფერმერ მას შემდეგ რაც ვთქვათ ეს პროგრამა მოქმედება და ფერმერი გაიგებს რომ სახში გაშრობას თხილისაც ჯობია რომ ეს გააკეთოს სპეციალიზებულ საწყობში და შესაბამისად მისი დანაკარგები იქნება მიბერავთ უფრო ნაკლები ვიდრე მაგალითად ხარჯი იქნება მიბერავთ ნაკლები ვიდრე ვთქვათ ასეთ შემთხვევაში არის თუ არის საკმარისი ინფრასტრუქტურა საიმისოთ რომ ვთქვათ მოხდეს ყველაფერი ამ მთელი ამ ეტაპების როგორც წესია ისე დაცვა ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურა არასაკმარისია ზუგდიდან ახლოს რამოდენიმე დიდი ქარხანა ამას ახორციელებს, მაგრამ გეოგრაფიულად ამას შეიძლება გაშლა თელსამეგრელოში და გურიაში და იმერეთში. ფიქრობთ, რომ დაახლოებით 50 ასეთი ცენტრია საჭირო რომ ქვეყანაში შეიქმნას და ეს საშრობები და საწყობები არ უნდა იყოს მხოლოდ ქარხნის საკუთრებაში. ჩვენ იდეა მდგომარეობს იმაში, რომ აქ ზედმეტი ხარჯები არ გადაიხადონ გლეხებმა და ფერმერებმა, არამედ ეს გადაეცეს გლეხების და ფერმერების მიერ შემდგარ კოოპერატივს და ეს იქნება მათ საკუთრებაში არსებული საშრობი და საწყობი, რომელიც მათ შემოსავალს კიდევ უფრო გაზრდის. აი ესაა ჩვენი მიზანი. აქ ლაპარაკი არ არის მარტო მხოლოდ ინფრასტრუქტურაზე და ტექნოლოგიაზე, აქ ლაპარაკია თუ ვინგან კარგავს ამას ყველაფერს. 23 მილია შევინახოთ ჩემს აივანზე, ან შევინახოთ ჩემსავე საწყობში. მე ავირჩევ რომ შევინახოთ ჩემსავე საწყობში და ეს იყოს უფრო მომგებიანი ვიდრე სახში მქონდეს არაშესაბამის პირობებში შენახული თხილი. აი ესაა ჩვენი ძირითადი მიზანი. უახლოეს 60 თვეში პირველი პილოტი ასეთი განხორციელდება. ჩვენ იმედი გვაქვს რომ საერთაშორისო და დონორი ორგანიზაციები ასევე დიდი კომპანიები როგორიცაა ფერერო ამას დამოუკიდებლად განახორციელებს და არა მარტო მთავრობის მხრიდან არამედ თავიანთი რესურსების ფარგლებშიც მათი დახმარებაც მნიშვნელოვანია ამ კუთხით და ავტომატს არა თუ ისინი ამას გააკეთებენ ჩვენ მათ ასევე მხარს დაუჭერთ დიდ კომპანიებსაც და საერთაშორისო ორგანიზაციებს ხო მით უმეტეს თუმცა რა თქმა უნდა ბაზარზე უფრო მეტი არის წვრილი ფერმერული მეურნეობა გაცილებით მეტია მათ დამოუკიდებლად შეიძლებაული თქვა ეს საშრომების და მსგავსი ინფრასტრუქტურის აგება ალბათ მე გავაგრძელებ თქვენს სიტყვას ბატონო გიორგი მთავარი მიზანი არის ის რომ დასავლეთ საქართველოსში განსაკუთრებით უმრავლეს მოსახლეობას ჩვენ გაუჩინოთ დიდი შემოსავლების წყარო ეს არის პირველი რიგში თხილი და შემდეგ უკვე სხვა მრავალწლიანი კულტურებიც ეს იქნება პირველი მაგალითი იმისა თუ როგორ დაიწყებენ ნელ-ნელა გამდიდრებას ჩვენი მოქალაქეები და არა მარტო მხოლოდ დიდი ქარხნები ყველანი გამდიდრდებიან მოქალაქეებიც შუარგოლიც რომელიც ძალიან ნიჭიერი ხალხითაა დაკომპლექტებული მაგრამ მაინც ვერ მოექცენ აგრესიონობის პროცესში ჩვენ მათაც დავეხმარებით ასევე დიდი ქარხნებიც რომლებიც არიან თავარი ექსპორტიორები აქ ლაპარაკია რომ ყველას გამდიდრებაზე და არა ერთმანეთის თქვათ გადაწონვაზე ხო ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველა იყოს დაინტერესებული ალბათ დარგის განვითარებაზე და არა თქვათ იქ რაღაც კონფლიქტი შეიქმნება რომელიც საფუძველს რეალურად არ არსებობს. და კიდევ ერთი თემა ამასთან დაკავშირებით პერსპექტივაში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიყოთ არა მხოლოდ თქვათ ესე პირველადი პროდუქტის მიწოდებელი თქვათ მომხარებელთან არამედ თქვათ მეორადი და გადამოშავებული პროდუქტი მომხედელობაში თქვათ გადახილი ხილი, მოხალული ხილი, თხილი და ასე შემდეგ. აი თქვათ ამ მიმართულებით თუ იგულისხმება თუ თქვენი პროგრამა თუ მუშაობს ამ მიმართულებით. წინა კვირას საქართველოსთვის მეურნეობის მინისტრმა ბატონმა უთარდანელიამ ეს განაცხადი გააკეთა საზოგადოებასთან შეხვედრის დროს, რომ ჩვენი მიზანი არა მარტო პირველად ნედლეულის ექსპორტია, არამედ ღირებულებათა სრული ჯაჭვის საქართველოში შექმნაც აქ იგულისხმება დაკუცმაცებული, მოხალული თხილი, ასევე პასტას წოდებული პროდუქცია, რომელიც საბოლოო ჯამში გამოიყენება საკონდიტრო სოფლიო წარმოებაში, რომ საქართველოში ეს ჯაჭვი შესრულდეს ფრიანად. ეს ნიშნავს კიდევ მეტ დამატებით შემოსავალს, ღირებულება იქნება ქვეყანაში უკვე ბოლო ეტაპის ჩათვლითაც. ფიქრობთ, რომ ამას უკვე ქარხნები თუ განახორციელებენ, აქ უკვე ფერმერებზე საუბარი არაა და ჩვენ ამაში მათაც დავეხმარებით. უახლოეს 2-3 წელიწადში რამოდენიმე მოწინავე ჩვენი ქარხანა ამას უკვე საქართველოსთვის განახორციელებს. ასე რომ ჩვენი მიზანი მარტო ნედლეულის ექსპორტი არაა, ჩვენი მიზანია საბოლოო ღირებულებათა ჯაჭვის საქართველოში დასრულება. პრინციპი დამდებით, ეს არის ახალი ტექნოლოგიები. ახალი ქარხნები, ახალი ტექნოლოგიები კიდე. იმიტომ რომ შესაძლებელია ვთქვათ მეორადი გადამუშავება, იგივე ნაჭუჭების თემა, რომელიც შეიძლება იყოს საწოლში ხდას გამოყენებული.
ანუ არა მეორად მიმართულებები არა მხოლოდ შუალო თხილის ამ ეს ჩემოსავალია დამატებით ჩემოსავალია თუ ჩვენ საერთოდ გვიყარს ხოლმე რომ პირველად პროდუქტს ვკრიბ და მე დაჩევს ყრი აი ნახეთ ბატონო გიორგი როგორ არის ჩვენგან თხილი გაედინება თურქეთში გერმანიაში იტალიაში და შემდეგ ქართული კომპანია რომელიც აწარმოებს შოკოლადს მაგალითად ბარამბო პასტას ყიდულობს უკვე თურქეთიდან და იტალიიდან ან გერმანიიდან და უკან შემოაქვს იმპორტის საქმე ეს უნდა ეს კითხვა უნდა დავესო რომ ჩვენ თვითონ ვართ შოკოლადის მწარმოებელი ქვეყანა და ამ პროდუქტის მომხარებელი ქვეყანა და რამდენად ხდება ხოლმე თქო მაგრამ ჩვენ ნედლეულს ამჟამად მხოლოდ უცხოეთში უშვებთ და იქიდან შემოდის ის ნედლეული რომელიც საჭიროა შოკოლადის წარმოებისთვის და ეს ყველაფერი საქართველოს შეიძლება რომ დასრულდეს აღარ გაიტანო აღარ შემოიტანო პირდაპირ აქ აქვია წარმო ის ნედლეული რომელიც ჭირდება ჩვენ შოკოლადის ქარხნებს ეს ძალიან საინტერესო არის და შეიძლება ვთქვა მე ვიღაცამ ჩვენი იგივე ევროკავშირთან წარმოებიდან გამომდინარე თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებიდან გამომდინარე ვიღაცა ბანკ აქვე გაგვიხსნას რა თქმა უნდა ქარხანა ეს უფრო შორეული პერსპექტივებია მაგრამ ამ პერსპექტივას გააჩნია საფუძველი თუ ჩვენ ამას ყველაფერს ასე განვახორციელებთ როგორც მოგახსენეთ კი ბატონო თუმცა მინდა რომ ისე დავუბრუნდეთ ამ ფერმერების თემას თუ თქვენ ამბობთ რომ ბოლომდე არ არის აღეჩვენება ხო მე რატო გეკითხებით ამას რომ რეალურად გვაქვს თუ არ ჩვენ შესწავლილი რა არის ჩვენი პოტენციალი შესაძლებლობა სადაც შეიძლება ჩვენ გავზარდოთ მსგავსი პლანტაციები და იგივე რო სხვა რამე თუ ვიტყვით რომ დღეს გვაქვს 44000 ჰექტარი და ჩვენ პირველად ინფორმაციით შეგვიძლია 180000 ჰექტარზე გავაშენოთ თხილი ეს თეორიული პოტენციალია თუ ჩვენ გავზრდით საშუალოს 1 ტონა მოსავლიანობას ტონა ნახევარზე 2 ტონაზე ან 2 ტონა ნახევარზე უკეთეს შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ რომ თეორიულად ვიყოთ აი პოტენციური პოტენციალზეა საუბარი 300000 ტონის მწარმოებელი ეს არის 6ჯერ მეტი ვიდრე მას ჩვენ დღეს ვაკეთებთ ახლა ლაპარაკი გვი არის ასეულობით მილიონ ლარზე შეიძლება 1-2 მილიარდ ლარზეც კი გააჩნია როგორი იქნება ფასი მსოფლიოში იმ დროს მაგრამ რეალურია რომ ჩვენ ვაწარმოოთ 200000 ტონა თხილი ესეც 4ჯერ აღემატება წლევანდელ და შარშანდელ მონაცემებს და ესეც უკვე მილიარდ ლარს გადააჭერებს ქვეყანაში შემოსულ თანხებს თუ ვიგულისხმებთ. აი ესეთი პოტენციალი გაგვაჩნია ბატონო გიორგი. თხილით პრაქტიკულად ჩვენ ვხდებით მეორე მესამე ადგილზე ყოფი მოთამაშეები მსოფლიო ბაზარზე და ეს ჩვენ გვასწავლის თუ რას ნიშნავს სოფლიო ბაზარი ზოგადად ეკონომიკაში ჩვენ ჩამორჩენილები ვართ ყველა მიმართულებით არ ვართა პირველები მეორე მესამეები არც ეთ კულტურაში არც ეთ დარგში არც მრეწველობაში არც სოფლის მეურნეობაში აი თხილი არის ერთადერთი ჯერჯერობით რომელიც ამ მისაშუალებას გვაძლევს უახლოეს 5 წელიწადში ჩვენ ვისწავლით სოფლიო ბაზარზე მოთხოვნას მიწოდებას ხარისხს კონტროლს ფასებზე დაკვირვებას და ასე შემდეგ აი შემდეგ ჩვენ ეს კიდევ გაგვზრდის და მოგამზადებს როგორც მართლა ეკონომიკურად დამოუკიდებელ ქვეყანას და არა მხოლოდ დამოუკიდებელ ბოს რამოდენიმე ბაზარზე და რამოდენიმე ვთქვათ თუნდაც იმპორტიორზე. ხო რა თქმა უნდა ქვეყნის სტაბილური შემოსავლის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მე მკითხეთ სხვა ასევე რა ერთი თქვენ აღნიშნეთ რომ არსებულის უკეთესი მოვლისთვის მე მამბობ დამატებითი პლანტაციების თვალსაზრისით. დამატებით ეკითხარით. 44000 ჰექტარია დღეს, შეგვიძლია 180000 ჰექტარამდე გავზარდოთ. აი ამ რეგიონების ხარჯზე. აი, ახალი პლანტაციების მიმართულებით ჩვენ უკვე შემოვიტანეთ ეკონომიკაში ახალი პროექტი დანერგე მომავალი სახელწოდებით, ეს დაიწყო რამოდენიმე თვის წინ, რომელიც გამოყენება დღესაც შეუძლია ნებისმიერ მსურველს და მან ახალი პლანტაცია გააშენოს სამთავრობო რესურსების გამოყენებითაც. რას ნიშნავს ეს? თუ თქვენ ყიდულობთ სერტიფიცირებულ ნერგს, ამაში ჩვენ გეხმარებით 70%-ით. პირდაპირ გრანტით და თუ თქვენ გჭირდებათ ან დრენაჟი ან ირიგაცია თქვენს პლანტაციაში 50%-ს ასევე ჩვენ დავაფინანსებთ. ეს უკვე შეეხება ახალ პლანტაციებს. როდესაც ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ პირველ შეხვედრაზე არსებულის გადახალისებაზეა საუბარი და გაუმჯობესებაზე ლაპარაკი. ახალ პლანტაციას ჭირდება 4 წელი მაინც, რომ მან პირველი შემოსავალი მოგიტანოს. ასე რომ ეს პროგრამა დამოუკიდებელია დღევანდელი სახელმწიფო პროგრამის გან, მაგრამ ჯამში ის ზრდის ჩვენ პოტენციალს ერთდროულად. როგორც ხარისხობრივად რაოდენობრივად არსებულიდან, ასევე ახალი პლანტაციებიდანაც. ანუ ეს ჩვენ საუბარი გვაქვს ამ რეგიონებზე, ანუ სამეგრელო, გურია, იმერეთი და კახეთი. და კახეთი.
ანუ კახეთშიც რეალურად არსებობს ის ზონები, სადაც შესაძლებელია თხილის შეიძლება, შეიძლება უკვე არის ფანტაზები კახეთშიც და მაღალი ხარისხისაა კახური თხილი წყვეტაშორის. საინტერესო არის ის, რომ აი აზერბაიჯანში ჩვენ რომ ვეძახით საინგილოს, ის ტერიტორიაა ცნობილი თხილის წარმოები და აზერბაიჯანიც ჩვენი რაოდენობის სიტყვით წარმოებს, თურქეთის რესპუბლიკაში ჩვენ რომ ტავკლაზიას ვეძახით და ლაზეთს ვეძახით, ის ტერიტორიაა ყველაზე ცნობილი თხილის წარმოებითაც. ანუ ისტორიული საქართველო თხილის პირველი წარმოებელია მსოფლიოში, ასე თუ ვიტყვით. ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო და კიდე აფხაზეთი არსებობს, კიდე სადაც ასევე თხილი მოდის, რომ რა თქმა უნდა, კიდე მნიშვნელოვანი მომენტი შეინიშნეთ, ბატონო გიორგი, კავშირი ჩვენს თანამემულებთან, რომლებიც აფხაზეთში ცხოვრობენ. რა თქმა უნდა, სამედიცინო კუთხით მნიშვნელოვანია, პირადი კონტაქტები მნიშვნელოვანია, მაგრამ როცა ეკონომიკაც, მათ შორის თხილიც აჩენს ამ კონტაქტებს და გალიდან, ოჩამჩირედან თხილი წამოვა საქართველოში და გადამუშავდება, ეს კიდე უფრო გაამყარებს ჩვენს კავშირს აფხაზეთთან. გასაგებია. ჩვენ ნომრები 2017-139-2018-139 დაგვირეკეთ, ან დატოვეთ თქვენი შეკითხვე პარიტატივის ვებგვერდზე, www.paritativi.gr. ჩვენი სტუმარია სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე დავით გალეგაშვილი. ჩვენ საუბრობთ თხილის პროგრამაზე, რომელიც მთავრობა დაიწყებს უახლოს პერიოდში და ეს ის შეკითხვა თხილთან დაკავშირებით. რეალურად ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელზეც ახლა თქვენ გასულ კვირას ჰქონდა შეხვედრა თხილის მწარმოებლებთან, თუ არ ჩავთვლით თქვათ მსხვილ კომპანიებს, სადაც ეს პრობლემა სხვანაირად არ არსებობს, ან სხვანაირად არსებობს, არის გარკვეული ხელმისაწვდომობა ფინანსებთან, ესე ვთქვათ ერთგვარად. თუ გულისხმობს ეს პროგრამა დამატებით, აი სტიმულირების ამმართულებით და თქვათ რომელ სამთავრობო პროგრამასთან შეიძლება თანამშრომლობა, თუ დავუშვათ კოოპერატივს ან ინდივიდუალურ ფერმერს უნდა თქვათ მონაწილეობა კონკრეტულად ამ პროგრამაში, ანუ კოოპერაციის თვალსაზრისით. ცალკე თავი ამ პროგრამაში იწოდება ფინანსებად და ფინანსებს ჩვენ განსაზღვრავთ შემდეგნაირად: არსებულ პროექტებთან ერთად, როგორიცა IAP აგროსესკი დავუშვათ, იგივე ენერგი მომავალი ან დაზღვევის კომპონენტი, ჩვენ უმატებთ თხილისთვის პირველ რიგში და შემდეგ სხვა კულტურებისთვისაც ახალ ფინანსურ დახმარებას. ეს არის მიკროსესხების მექანიზმი და ჩვენ მუშაობთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან, რომელთა წავახალისებთ, რომ როგორც ბანკები თავის დროზე წახალისდნენ და შემოვიდნენ ამ სოფლის მეურნეობაში, ასევე მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ჩვენგან იქნებიან დახმარებულნი, რომ მათაც მიკროსესხების დონეზე გააძლიერონ ფინანსები ჩვენი ფერმერების და გლეხებისა. გარდა ამისა, საწყობი, რომელიც აშენდება და გადაეცემა კოოპერატივს, შეიარაღდება ახალი ფინანსური ინსტრუმენტით. რას ნიშნავს ეს? როდესაც მე გლეხი ან ფერმერი ვინახავ ჩემსავე უჯრედში, ჩემს თქვა ერთტონა თხილს და მე ამის დოკუმენტი გამაჩნია, რომ ოფიციალურად რეგისტრირებულ საწყობში ერთტონა თხილი ჩემი თხილია, ეს დოკუმენტი გვინდა გადავაქციოთ. საგირაუნო დოკუმენტათაც არ მოსწონს შემდეგ ამ ბანკი ან მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, სახლი ან თბილისში მომეცი ან სადღაც აგარაკზე და მხოლოდ ამის შემდეგ მოგცემ სესხსო. არა, ჩვენ გვინდა, რომ ნედლეულიც გახდეს ფინანსური გირაუნობის ინსტრუმენტი. ეს იქნება საწყობთან დაკავშირებული ახალი სიახლეს. გარდა ამისა, რაც შეეხება დაზღვევას, ჩვენ მუშაობთ და სადაზღვევო კომპანიები ამას აკეთებენ დიდი ინტენსივობით, რომ საგაზაფხულო მოყინვას კი დაიზღვეს, რომელიც შეუძლებელი იყო წინა პროექტებთან დაკავშირებით. როგორ ხდება ეს თურქეთში ან იტალიაში, რომ ეს ყველაფერი გადმოვიტანოთ ჩვენთანაც და გამოვიყენოთ მათი გამოცდილება. საგაზაფხულო ყინვა ხშირად აზიანებს თხილს და მის დაზღვევა ჯერჯერობით ვერ ხდება, გვინდა რომ დაზღვევის ახალი მექანიზმებიც ამოქმედოთ. გარდა ამისა, მუშაობთ ასევე ახალ სიახლეზე, რომელიც დაკავშირებულია ლიზინგთან, რომ განსაკუთრებით კოოპერატივებს ჩვენ გადავცეთ სპეციალური მოწყობილობები ან მანქანათანადგარები ან პატარა ტრაქტორები, რომელიც მათ ჭირდებათ ლიზინგის სახით. ესეც ცალკეა დამუშავების ქვეშ. ანუ ფინანსური სისტემა სრულყოფილად, როგორც ესაა დასავლეთ ევროპაში, გვინდა რომ ასე წარმოვაჩინოთ თხილში. სხვა კულტურებში ეს რთულია რომ განახორციელო, არ არის ამდენი წარმოება ქვეყანაში, მაგრამ თხილი, როგორც დიდი წარმოების დარგი, ამას შეძლებს რომ გაუმკლავდეს. ეს პრინციპი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, განსაკუთრებით იმ ფერმერებისთვის, რომლებიც გეგმავენ მიმართონ და მე მაინტერესებს ეს საკითხი,
თხილი, გასაგებია, თხილი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ არსებობს სხვა კაკლოვანი მცენარეებიც, რომელიც იგივე სამეგრელოს რეგიონურ ავიღოთ და დასავლეთ საქართველოს მთლიანად, იქ შესაძლებელია გაიშალოს, ანუ მოხდეს ფაქტობრივად აი სხვა კულტურების ასევე, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე არის ძალიან პოპულარული. გეგმავთ თუ არა თქვენ ამ მიმართულებითაც გარკული, შეიძლება ფერმერს არ აქვს სათანადო ინფორმაცია, სათანადო ცოდნა, ან სადღაც გაუგია, რა თუ არსებობს ასეთი მექანიზმი, სადაც თქვათ ის რა ხელშეწყობაც აქვს თხილი, თხილის წარმოებლებს რაღაც ნაწილობრივ მაინც როგორმე სხვა გაგლოვანი მცენარეების. რა თქმა უნდა, თანერგი მომავალი რამდენიმე თვეა მუშაობს. მთელ საქართველოში ყველა რეგიონს განკუთვნილი აქვს თავისი კულტურა, რომელიც დამახასიათებელია რეგიონისთვის. მაგალითად, უკვე 100 ჰექტარამდეა შემოსული განაცხადები და მილიონობით ლარით ჩვენ დავეხმარებით ამ მათ მსურველებს გრანტის სახით. აქ დავუშვათ, ქართლში მოთხოვნა არის ვაშლის თანამედროვე პლანტაციების გაშენებაზე, კივის გაშენებაზე დასავლეთ საქართველოში მოთხოვნა, კაკლის გაშენება შეიძლება, ნუშის გაშენება შეიძლება, შინდის, ბალის, ოღონდ თანამედროვე ინდუსტრიული პლანტაციებით და არა როგორც ჩვენს მიღებული ქონდა, დაუშვათ საკარმიდან აკვეთებში რომ რამოდენიმე ხედგას, ეს არა ჩვენს პლანტაცია ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიით აღჭურვილი, გასარწყავებული. სხვაში ზაის არის ყველაზე მთავარი თემა, რომ სოფლის მეურნეობა არ არის მოყვარულთა და ეს არის ჩვეულებრივი ბიზნესი და შესაბამისად ინდუსტრიული ბიზნესი ხდება საქართველოში. და მიხედოს ამას როგორც ბიზნეს და შედეგიც იქნება შემდგომ. დიახ, ბატონო გიორგი, მე გეტყვით რომ ჩვენ უახლოესი პერიოდია ხედავთ რომ გვიჭირს სავაჭრო ბალანსის დარეგულირება და სავალუტო კურსი როგორ იცვლება. ამისთვის ორი მიმართულება არსებობს: ექსპორტის გაზრდა და სოფლის მეურნეობა შეგვიძლია გავზარდოთ ექსპორტით მრავალწლიან კულტურებში, არა მარტო თხილით, არამედ კაკლით, ნუშით, შინდით, ბალით და ასე შემდეგ, ვაშლით, ატმით. ასევე იმპორტ ჩანაცვლებაზე მუშაობს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომ ჩვენ ვიყოთ მწარმოებლები შიდა მოხმარებისა, როგორიცა მარცვლეული კულტურები, ხორბალი პირველში, ხორცი, რძე და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ჩამსაფრთხო ჩვენ საერთოდ რო გამოიწურა. ჩვენ კი ამ დღეს ვასრულებთ გამოშვებას და ერთმანეთს ხვალ შეხვდებით ახალი თემით და სტუმრების დროებით.